ამე მინა არ უნდა იყოს ბლე. სწორ სახის, მართალია. მაგრამ აი ეს უნდა გაიაროთ, ესმის 2 მეტრის ისა კაცო, დაშორებით ერთმანეთში მიდიხარ და უყურებთ ესე. და ესე. როგორც ეს მიმართულება, ისევ ეს მიმართულება. ნაკენ 20 კაცი და ერთი გამოყავთ. უნდა გაწმინდოთ, ვაჩელავ. და მიდიხართ აი ესე რა. დააყენ, სამი უნდა იყოს. მე გამოვიდა ხო და რა ხო და ჩვენც იმას არა, ერაკვაძეებიც ავყვეთ ერთი იმას რო რა. ხაირიდან გესმის, თუ ეს არ არის მინდორი, გესმის, სარიელი ვერაფერს ვერ დაინახავ. ხო, მაგრამ უბრალოდ უნდა იცოდე რა მინდორი არის მარტო გადასასვლელები არის ჩასაკეთე. ჩასაკეთე აი მათი მაგ აი ეს ფრენი მოგინავს ეხლა ჩემი დავაი. ბოლომდე პოლიგონამდე ეხვიდე კაცო? ნუ გაცდი ისა საწყობებს ხო? კი, ბოლო საწყობთან მივედი და იქ ის არის. კილომეტრიანი რო არის, მანდ ის არის, გამოგულია. არა კაცო, არა. ნე, ნაღმები მაგათ არ ეყოლება. არა, განაგებია, მაგრამ აქ იარაღი იქნება დაკარგული რა. ეს რა იყო ჩვენი მიმართულება? არ ვიცი, გავკითხოთ უნდა საწოლ. და ფეხდახლები ჩაბარებულები არიან რა. ჰა? ყველა იმას აყარებს. არა კაცო, ეს ისა მინდა მე ორი კაცი. ხო. ორი გვამი მჭირდება. მომიტანეთ ეს ორი გვამი. ვსო. პრემია დიდია. გაშალე რა. დროზე ექენი, დროზე ეხლა რაღა დროს ისე პოლიგონზე ისქენი რა, ეს არის. ისე კოდუა, შენ და კოდ ახლა დაილაპარაკეთ. გაიყეთ მიმართულებები გაიღეთ. მოდი ფლანგები არ ფლანგები აიღეთ. რა. თქვენ თქვი ჩვენ რაც უნდა ჩვენ თქვენ. არა, ერთმანეთი არ აგვერიოს. აჩიკო! გავნაწილდეთ რა. აჩიკო რა რამდენი ვერტფრენი არის ხაირში? გზები აქ. აჩიკო! რამდენი ვერტფრენი ხაირში? მესამე სად არის? ჩიკო მოდი იქ, რამდენი ის არის მიმართულება? მოი სად არის, სად არის, დათო სად არის, დათო. ცარიელი გადამაფრინე ვერტფრენი პოლიგონზე. აი წავიდეთ პოლიგონზე. პოლიგონია. ასე ხო, აქ მუხროვანის პოლიგონზე. ხო, არა, გაგსაფრთხებ რო. გამოიცვალ ეხლა, აიღე შენი რაზმი და წადი ზებრაზე. აი ასე გადავაჭერ. ჩადა. იქიდან წავიდოდნენ მიმართულებით. ესე წავიდეთ. აქეთა მიმართულებით, ვიღაც. გამზეთ პიკაპი რა. აი ეს წავალ ჩვენ შე. ესე წაიშვი. ასე. ხო? დავაი, წავიდა, ვსო. წამოდი, წამოდი. აი ესე არის სამარხა კომანდი და ასე გავიდეთ, წავიდეთ ესე. წავიდეთ და ხევი გადის და ეგრე გავიდეთ. ხო, წავიდეთ მე. ეს სასტავი წავიდა იქ რა. ნუ ეხლა ეს ხო არავის არ ეპარება. იქ წავიდო და ეს სასტავი თელავის მიმართულებით. ჩვენ წავიდეთ რა, მაშინ მოალ წავიდეთ არა. დავაი, ერთ ჯგუფი წავიდა. მერე მეორე შენ. ასე. კომანდირი წავიდეთ. დავაი, წავიდეთ კომანდირი. წავალ მე წაგე. მშვიდობა, არაფერი. წულუხ! პავლიკიძე წაიყვანე და გუგაჩერდი. ბიჭო რა. ვაჟა. გვია წაითახარ. წინა ეკიპაჟი წავიდო. ჩემი სად არის? მანქანა? ეს რა ქვია? ვალო სად არის? ვალო რა ვქნათ? ვალო აქ რჩები თუ?